მოგესალმებით, მე გახლავარ ასტროფიზიკოლოგი ნიკოლოზ ნავინი. დღეს მინდა ვილაპარაკო ყველაზე მნიშვნელოვან თემაზე, ჩემ ძრაზე საქამდე ჩამწერია ვიდეოები, არა მარტო ამ პროექტში, არამედ ზოგადად. Და საჯაროდ რაზეც მილაპარაკია, ეს არის მასწავლებლებზე, რომელსაც ხშირად ვახსენებ ხოლმე სხვადასხვა ჩემ ნაწერებში თუ ვიდეოებში თუ აუ ბევრგან შეგხვდებოდით ჩემ საუბარს მასწავლებლებზე და მათგან მიღებულ ინფორმაციაზე და ასე შემდეგ. Და მასწავლებელზე არა ჩემ არა ფიზიკურ გამოვლინებაში, ანუ ფიზიკურ პლანზე ასე ვთქვათ, არამედ სულიერ მასწავლებლებზე და ეს თემა მინდა გავშალო უფრო ღრმად შედარებით და ამ თემაზე მინდა ვილაპარაკო. ანუ ეს ჩემ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რადგან ინფორმაცია ქართულ ენოვან სივრცეში ნამდვილად არ არის მათზე. პირველ რიგში, ანუ საიდანაც დავიწყებ, ეს არის რომ ზოგადად რო წარმოდგენა რო შეგექნათ, ან რას ვის ვეძახით, ანუ იერარქიის მასწავლებლებს, ანუ ხშირად ვხმარობ ხოლმე სიტყვას, ანუ იერარქიის მასწავლებლები, ანუ რას ნიშნავს ეს იერარქიის მასწავლებლები. ზოგადად, ანუ სამყაროში არის ვიბრაციული სიხშირეები, ანუ ვიბრაციული იერარქია არის სამყაროში, და ანუ სამყარო გამოიხატება იერარქიულად, ანუ ყველაფერში არის იერარქია. Ну, საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი კი ერთიანდება და ერთიან ღმერთის ცნობიერებაში ვლინდება, თუმცა ну, ადრეც მითქვია, რომ ეს საბოლოო ჯამიც ძალიან პირობითი არის და ეს მასწავლებლები, რომელთაც მე საუბრობ, ანუ პირველ რიგში ჩდებიან ანუ უფრო ესე ნათლად ჩვენ ისტორიაში დედამიწის, როდესაც დაიწყო თეოსოფიური მოძრაობა. Ანუ თეოსოფები საუბრობდნენ მათზე, ეს მთლიანად ეს მოძრაობა იყო მათი გამოსვლა საზოგადოებაში, ესე ვთქვათ, და მათზე ინფორმაციის გამოტანა. Ну, Блаватскаяс დიდი როლი მიუძღვის ამ ყველაფერში და არა მარტო მას. Და აი მაშინ მოხდა ეს, რომ აღმოსავლეთიდან შემოვიდა არა მხოლოდ მისტიკური ცოდნა, ეს მისტიკურ ცოდნას მე ვეძახი, ანუ უფრო იყო ცოდნები ეს სამათხიზე და მედიტაციურ პროცესზე, იოგაზე და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ოკულტური ცოდნა, რასაც ვქვია კონკრეტული კანონები ყოფიერების დაფარული და ასე შემდეგ, ამაზე უფრო ნაკლები ინფორმაცია იყო. ოკულტური ცოდნა ნაკლებად იყო შემოსული დასავლეთში. Და აი თეოსოფებმა პირველად გაუხსნეს გზა ესეთ ღრმა ოკულტურ ცოდნას, ბუდისტურ, ინდუისტურ და არა მარტო, ანუ და ეს ცოდნა გამოვიდა ევროპაში და ამერიკაში და საკმაოდ დიდი მოძრაობა იყო ამაზე. იყო მოლოდინი, რომ დიდი მასწავლებელი შეიძლება გამოჩენილიყო და საკმაოდ დიდი ცვლილება შემოეტანა და ეს მარწყულის ეპოქის დასაწყისი აღნიშნული იქნებოდა ერთგვარად. მისი გამოჩენა როგორც ახალი მესიის, ესე ვთქვათ, ანუ ახალი იმპულსი შემოტანის, ქრისტეს ცნობიერების ახალი იმპულსი შემოვიდოდა მისი გამოჩენა, მის გამოჩენასთან ერთად. თუმცა ანუ ესეთი ხო, ანუ საუბარი იმაზე, რომ კრიშნამურტი უნდა ყოფილიყო ჯიდუ კრიშნამურტი, კრიშნამურტი უნდა ყოფილიყო მისი გამტარი და თუმცა ანუ შემდეგ ეს არ განხორციელდა, მაგრამ აი ეს ცოდნა რო არ განხორციელდა, არასწორად არ გავრცელებული იქ, რომ თითქოს აი მხოლოდ კრიშნამურტი იყო წინააღმდეგი და ამიტომ არ განხორციელდა რეალურად, ანუ ორივე მხრიდან, ანუ ეს მასწავლებლების მხრიდან, რომელიც არამატერიალურ დონიდან ფუნქციონირებენ, და კრიშნამურტის მხრიდანაც იყო ესეთ საბოლოო ჯამში, ანუ ესეთ გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ ჯერ ადრე იყო ამის გაკეთება და უბრალოდ აი ეს პირველი იმპულსი გამოუშვეს კაცობრიობაში და ეს ცოდნა გახსნეს, ესე ვთქვათ. ანუ თეოსოფების ინფორმაციას თუ წაიკითხავთ, თუნდაც ვიკიპედიაში ან სხვადასხვა წყაროებში, ნახავთ კონკრეტულად რომელ მასწავლებლებზე საუბრობ და სახელებიც არის და ამაზე ახლა არ შევჩერდები. უბრალოდ ვიტყვი იმას, რომ აი მაშინ, როდესაც პირველი იმპულსი, როდესაც გამოვიდა საზოგადოებაში იერარქიის მასწავლებლებზე,
mașina am săcmat cu cei ceala zâlian beuri răgătă, anu astrologii urată cu cei seti perioade care au cu mșatica, anu sătii umi miegote să xali informația, da e ca nelnela masalele bleb iar atu promersului se poca upro da upro este cu atu chemoa, chiens oldri urobashi, des vibrație upro da upro gajdeva, masalele bleb upro da upro gamulen halshi, da codna masalele bleb sahep upro da upro gaurcel deva. Da, es masalele bleb asta cu izahi ho, anu es da copa es religiul confesiul da copa biho, es are folos chuen doneze. Urat supra sulie revoluție ხდება და განვითარება ხდება მით უფრო გავდივართ ერთიანობაში და საბოლოო ჯამში პლანეტა დედამიწა არის საკმაოდ პატარა იმისთვის რომ იყოს აი ამდენი დაყოფა და ამდენი განსხვავება და ესე შემდეგ ხო განსასხვავებელი და დასაყოფი არაფერი არა ღვთიური ცნობიერება ყოველთვის აერთიანებს შესაბამისად ანუ მასწავლებლებიც funcționireben ara mițier planze, zirita tașramebi. Ki akats aris, anu svadosva lokatsiebshi, gobis udavnoshi da ara marto, anu svadosva lokatsiebi aris, Shambhalas ro ezakhian da ese shemdeg, anu adgilebi sadats aris mati samqopeli, energetikuli samqopeli, tumtsa anu ziritadat funcționireben butkhis planze, anu es aris upro magali done vidre chveni fizikuri gamovlineba. Da, im doneze, da, este ierarhie, este masa lui, aertian e bine, schoada schoa religiis, mim de urepse se ducă atroan, masa lui, șeleba e cu islamul religii dan, șeleba e cu cristianul dan, șeleba e cu budistul dan, da, masa lui, urtier tobis, ganshau de ban. Te biroți, odată cu acut cred că își nia în răgătă, s-a dăm mișcuiți dăm așa im im religiis termine bitan im sulieri sau le bise forme pși a gîxtere în sâmbă. Rusul știe întuiz gasa gebi, os găci nia u vinche disma asta nu tier tobaș. Tumtă să vă lăsăm și aertiane ben cuvela religii asta aris regord dedamiți sulieri im tauroba este cu atra dedamiți sulieri revoluția, წლების განმავლობაში და საუკუნეების განმავლობაში, რომლებიც აკვირდებიან და ცდილობენ რომ და გარკვეულ პროცესებში ერევიან კიდევაც, აი სენჟერმენი ბევრს ხსენიათ, ან სენჟერმენის შესახებ არის ინფორმაცია ერთ-ერთ ძალიან მაღალი დონის statusis mkhone masstavlebeli ari romelic ereoda svada svo katsobriobis dros svada svo adamianit ipo ganxeulebuli da ereoda katsobriobis istoriis mimdinareobashi ro ar muftariqo ragats ro shemoetana es siparulis da es harmonis impulsebi da სულიერ ევოლუციისთვის რომ მხარი დაეჭიდათ ასევე აი ჩვენთან არის მიღებული რომ აი ეს მასონური ორდენები და როზენკროიცები მასონები ესე თქვა ანუ ძირითადად მასონებზე არის რაღაც დიდი შიშები რომ თითქოს არის რაღაცა კაცობრიობის დამონება და ასე შემდეგ და ანუ ეს კიდე ამაზეც არის არასწორი ინფორმაცია ხო არის პირველ საწყისი მასონების რაც იყო მოდიოდა სენჟერმენისგან ზუსტად და ესეც ისახავდა კაცობრიობის მსახურებას და შედიოდნენ სხვადასხვა პოლიტიკურ და არამარტო პოლიტიკურ სიტუაციაში, ანუ საძმო, რომელიც ქრისტეს იმპულზე და ერთიანობის პრინციპზე იყო და სიყვარულზე იყო დაფუძნებული და იქ ცდილობდნენ რომ მოვლენები ისე ემართათ სხვადასხვა ქვეყნებში და ის რომ აი არ მომხდარიყო დიდი ომები და დაძაბულობები და ასე შემდეგ. Da, ეხლაც ათასნაირი ორგანიზაცია ბევრი იბრალებს ან მასონობას და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად ან მასონები არიან ის მასონები, რომელიც სენჟერმენად ჩაუდოს საფუძველში და რომელიც მოდის ან იერარქიისგან, ასე ვთქვათ, იერარქიის მასწავლებლებისგან, ისინი არიან კაცობრიობის მსახურებაში და არანაირად არ არის რაღაცებს იმონებენ და ასე შემდეგ, ან დამონება და დამორჩილება იერარქიის მასწავლებლების გზა არ არის. Ierarhiei masale biserici, codnit განათება ადამიანის და codnitat imitam asta, e cam ერთ-ორი epoca, da, mentaluri epoca, mentaluri შემეცნების epoca, da, gazrebis epoca, da, o culturi informația, ca imitam șemovi, da, upro
ხალხში, იმიტომ რომ ოკულტიზმი არის ზუსტად, ანუ რაღაცას რო აკეთებ, ეს არ არის მხოლოდ რელიგიური ექსტასტური გრძნობა, რომ რაღაცა რაღაც ვარდები იმაში, შენ თონაც არის როგორ გამოიწვია ეს მდგომარეობა ან ასე შემდეგ და რაღაცა დაგემართა, თქვა, ჩავარდი რაღაც რელიგიურ ექსტაზში. ანუ ესა კონკრეტული ცენტრი, კონკრეტული გეომეტრია ენერგიის გადაადგილების ადამიანის სხეულში და ცოდნა სამყაროს გამოვლინების, ანუ ასტროლოგიური ცოდნა, ოკულტური ცოდნა არის და ეს ინფორმაცია სულ უფრო და უფრო გამოდის ან საზოგადოებაში. თვითონ ხო, აი ეს მასწავლ რასაც ქვია მათთან, ეხა რო ეხა მინდა ვილაპარაკო იმაზე, მე როგორ დავკავშირდი ამ თემასთან და როგორ აღმოჩნდა ეს ერთი შეხედვით, ანუ ეს თეორიები, ესე ვთქვათ, და რაღაც წაკითხული ინფორმაცია, როგორ გაცოცხლდა ჩემ ცხოვრებაში და როგორ მოხდა ის, რომ თუ ის რაც მე მეგონა, რომ რაღაც აბსტრაქტული იყო, უცბად გადაიქცა ჩემ ცხოვრების თავგადასავლად და ეს მე გადავხდა თავს და მე ამ ინფორმაციას შემდეგ გვაზიარებ. ანუ პირველ რიგში ეს მოხდა იმით, რომ ან მე გავიცანეს ჩემ მასწავლებელი ოლმეკი. ოლმეკი თარიღ ცნობილი Facebook-ზე და მისგან მივიღე ინფორმაცია, რომ ანუ პირველად მის ლექციაზე დავესწარი ხსნიდა სიცოცხლის ყვავილს, Flower of Life, და იმდენად ოკულტურად ღრმა ხსნა იყო, რომ ანუ ნათლად დავინახე, რომ მთელი სამყარო არის ასახული ჩემ სხეულში რეალურად, ანუ თითოული უჯრედი ასახავს მთელ სამყაროს და აი ეს კავშირი იყო ეს ერთიანობის და რო სხვაზე გაგზავნილი აგრესია ან ნეგატივის როგორ აისახება კონკრეტულად ჩემ უჯრედულ დონეზე, რომელსაც სხვაზე შეტევა არის იგივე ჩემ თავზე შეტევა, აი ეს ძალიან პრიმიტიულად რო გითხრათ და ეს იყო გააზრებული ძალიან ოკულტურად და იმდენად დაინტერესდი, რომ ამ შემდეგ გადავწყვიტე, რომ გამეგრძელებინა მასთან ურთიერთობა და მიიღო უფრო მეტი და მეტი ინფორმაცია და მე ანუ აღმოჩნდა ესე, რომ ანუ მან მომაწოდა უფრო ღრმა ინფორმაცია, ვიდრე რაღაც თეოსოფიურ ლიტერატურაში წავიკითხე მასწავლებლების შესახებ. მე იყო ეჭვის მომენტი ჩემ ცხოვრებაში, რომ ანუ დაუწყე შედარება ინფორმაციების, რომ აი ოლმეკი რაღაცას იძახის მასწავლებლებზე და რაღაც ლიტერატურაში მასწავლებლებზე ესე წერია, ჩენელინგებში ის წერია, ერთმანეთს არეთანხმება რაღაცეები და ანუ ეს ეჭვები მქონდა, რომ ანუ როგორა თუ მართლა ეს რაღაცა, რატო არ არის სტრუქტურიზებული, რატო არ არის მოწესრიგებული ეს ცოდნა, ხო, ანუ რო იოგის ტრადიციებში და რაღაცეებში არის რაღაც სუტრები, ისინი მეტნაკლებად მოწესრიგებული არის. ხო, და მე აქ როგორც აღმოჩნდა, მე რაში ვწდებოდი, ეს იყო, რომ ან როგორ ხდება ახლა აი ეს როგორ აღმოჩნდა, რომ ან რეალურად მასწავლებელთან კონტაქტი, ან ოლმეკი სიზმართლველი არ თვითონ და სიზმართლის პრაქტიკას მისდევს წლებია და სიზმარი რა არის ეს კიდე ცალკე თემა და ამაზე დიდი ლექციას ვაპირებ, ჩავატარო და ამაზე მერე ვისაუბრებ სიზმარზე, როგორც ან კოსმიური ინტერნეტზე რა, და როგორ შეგვიძლია კავშირი დაამყარო აბსოლუტურად ყველასთან და ყველაფერთან სიზმართლის მეშვეობით. ამაზე მერე ვისაუბრებ, მაგრამ რეალურად დეტალურად, მაგრამ რეალურად ხდება, როგორც ოლმეკისგან გავიგე, ანუ სიზმართლის პრაქტიკით თუნდაც შესაძლებელი ყოფილა, რომ და სწორი ცხოვრებით, ანუ სულიერ ცხოვრებით, სუფთა ცხოვრებით, ესე ვთქვა, და სუფთა ცხოვრება ნიშნავს იმას, რომ შვიდი ჩაკრა, რომ ავიღოთ ადამიანი და შვიდი ჩაკრა, ანუ დიაფრაგმის ქვედა ცენტრები უნდა იყოს მაქსიმალურად გაჩერებული და ჩამქრალი, ასე ვთქვა, შესაბამისი კვებით, შესაბამისი პრაქტიკებით, აი სიყვარულის პრაქტიკა ანთებს დიაფრაგმის მაღლა გულის ცენტრს და ანუ ადამიანი არის როგორც ან სალამური, ან ესე ვთქვა, დასაგრავი ინსტრუმენტი რა, რომელი ნოტებსაც აიღებ, რას იხშირის, იქიდან ფუნქციონირებს და შესაბამისად ანუ შეგიძლია რომ ჩააქრო დაბალი ცენტრები და იფუნქციონოს მაღალმა ცენტრებმა და იმიტომ რომ მასწავლებლების ვიბრაცია არის საკმაოდ მაღალი, ისინი არ არიან მატერიალურ
planze გამოვლენილები, ანუ მათი სიხშირე არის ძალიან მაღალი და მათ რეზონანსში უნდა მოექცე, მათ ჩუკის ქვეშ უნდა მოექცე, ასე ვთქვათ. Და მათ ჩუკის ქვეშ ექცევი, ან სიზმართლის ხშირი პრაქტიკით, ასე ვთქვათ, და სულიერ ცხოვრებასთან ერთად, რადგან როდესაც სიზმართლის დროს ცნობიერად ტოვებ სხეულს, შენ ნატი სამყაროში ინთები, ესე ვთქვათ, და ყურადღება მისაქცევი ხდება, იმიტომ შენი სინათლე იმატებს. Ანუ ჩვენი სხეული შეპყრობილობა, შეპყრობილობის ფენომენზეც მე ვისაუბრებ. Არასწორი გარემო და ბევრი სხვა რაღაცა აქრობს ჩვენ სინათლეს, ესე ვთქვათ. Და როდესაც სხეულიდან გადიხარ, თავი ცოტა თავისუფლდები ამ სიბნელისგან და იქ ანათებ, ესე ვთქვათ. Და რაც უფრო ხშირად ანათებ და მით უნდა თან სულიერად ცხოვრობ, ყურადღებას იქცევ, ესე ვთქვათ, მასწავლებლების და მსახურებაში ხარ. მეორე გზა არის, ანუ საერთოდ არ არის საჭირო სიზმართლე და ასე შემდეგ, არის სიყვარულის გზა. Სიყვარული შენ არ აქვს მნიშვნელობა, სიყვარულის პრაქტიკით მიიღწევა ეს გრძნობა, გულის ცენტრის აქტიურობა, თუ მედიტაციური, მაგალითად ტრანსცენდენტული მედიტაციით, ამაზეც ვისაუბრებ. Როდესაც ეს ხდება, მაშინაც ექცევი მათი აშრამების, მათი სამყოფელი, სადაც არიან იმის შუქის ქვეშ და შემდეგ შეიძლება თუ უბრალოდ სიზმარს იწერს, გამოგვიძებებს აკეთებ და სიზმრებს იწერ, იქ ნახავ, რომ მე რაღაცა საინტერესო სიზმრები იწყება, ვიღაცებიანია, რომ საინტერესო რაღაცებს გასწავლიან და ამ ყველაფერს იწერ და ნელ-ნელა აწყობ რაღაც სურათებს რა. Ასევე პირდაპირი გადმოცემაც არის ინფორმაციის, ხო, აი რაღაცა მნიშვნელოვანი ინფორმაცია რო არის, იმ დროს გეღვიძება უცბად, რო არ დაგავიწყდეს და მე იმას იწერ და რჩება, რომ როგორც ეს არის ინფორმაციის გადმოტანა ნატიფი შრეებიდან მატერიალურ სამყაროში, შენ მოიტანე ინფორმაცია. Და ამას სწავლობ ნელ-ნელა, ხო? Ანუ ცნობიერება გადაადგილდება იქ, შემდეგ ბრუნდება. გადაადგილდება ნატიფ სამყაროში, ისევ ბრუნდება და იქიდან რაღაც ცოდნას მოკრიფა, დაიჭერ, რამდენსაც შეძლებ, რამდენი სინათლეც გეყოფა, რამდენი სიყვარულიც გეყოფა პირველ რიგში და ის შემოგაქ შემდეგ აქ. Და მე აი არის ის, რომ მაგალითად რაღაცას მიგითითებენ, თქვათ, რაღაც რომელიღაცა წიგნზე მაგალითად, რომ და იმიტომ რომ შენ პირველ თავიდან და ზოგადად რთულია, რომ დიდი ხანი დაყო და დიდი ხანი გაუძლო იმ ვიბრაციებს და დიდი ხანი დაყო იქ, ანუ სისუფთავე არ ყოფნის ადამიანებს რა, პრაქტიკოსებს, ანუ არ ყოფნის სისუფთავე, რომ იქ გაჩერდნენ დიდი ხანი. და ამიტომ რაღაცა წიგნებს მიგითითებენ, რაღაც მოკლე ინფორმაციას მოგცემენ და შემდეგ აქ უნდა შენ გამოიკვლიო ის. Და მასწავლებლები თან ყურადღებას გაქცევენ შენ, რომ რამდენად იკვლევ იმ თემას, რაზეც ინფორმაცია მოგაწოდეს, რამდენად რეალურად ხარ დაინტერესებული იმით, რასაც რაც შეუძლიათ მათ მოგცენ. Da, როდესაც შენ იმ წიგს დაამუშავებ ან იმ თემას გამოიკვლევ, შემდეგ იმ თემასთან დაკავშირებული რაღაცა სხვა ინფორმაციის მოკლე პორცია მოვა და შემდეგ იმაზე მედიტირებ. აი მაგალითად მე, ნუ ასტროლოგია რომ მაინტერესებს, ხშირად ვხედავდი ინფორმაციებს აი სხვადასხვა პლანეტაზე, სახლებზე, ესე ვთქვათ, გამოვლენად. ისე ახსნილს, რომელსაც მე მიწიერ წიგნებში და მიწიერ მასწავლებლებთან ვერ პოულობდი და ეხლაც ვერ ვიპოვი. რაღაცეები საერთო წინააღმდეგობაში მოდის, ეხლა როგორც ხსნიან ასტროლოგები რაღაცებს და ის მასწავლებლები როგორც იყენ უყურებენ, ძალიან საკმაოდ წინააღმდეგობაშიც მოდის რაღაცეები, ანუ იმიტომ ისინი უფრო სულის მხრიდან უყურებენ ასტროლოგიასაც და ორიენტირი არის, რომ ასტროლოგმა, ასტროლოგი დაეხმაროს მასთან მოსულ ადამიანს, რომ სულთან კავშირი დაამყაროს. და ასტროლოგი თუ თვითონ სულიერად არ ცხოვრობს, არ ცდილობს რაღაც დონეზე სულიერად იცხოვროს, ხო, დიაფრაგმის მაღალი ცენტრები აქტიური ქონდეს, ის ვერ გაატარებს ნაკადს მასწავლებლების. ანუ მასწავლებლების ნაკადს გაატარებს, შეიძლება ბიბლიურად თავსოს, როგორც სული წმინდა რო გალაპარაკებს, აი რაღაც ნაკადზე რო ზიხარ შენ, აი ნაკადზე და შენთან მოსულ ადამიანს, ხო, შეიძლება რუკაში ისეთ რაღაცებზე მიაქცევინო ყურადღება, რაც რეალურად აი მომენტში ისაა აბსოლუტურად მნიშვნელოვანი და
იმიტომ რომ შეიძლება ელაპარაკო 2-3 საათი რუკაზე, ხო, თელი დააყარო ინფორმაცია თელი და ის არ ჭირდება მას, ანუ ამდენი რაღაცის გადახარშვა არ ჭირდება. აი შენ როდესაც აი ამ სულიწმინდა გალაპარაკეს, ესე ვთქვა, ან ნაკაძე ხარ, ხო, აი კონკრეტულად აი დეტალებზე აქცევ ვინე პურატებას, რაც მასში არ აი ის კარმაში, მის ფსიქიკაში გადასაკეთებელი და სამუშავებელია და აი გზებს თავაზობ როგორ გააკეთოს და ასე შემდეგ, ხო? ხო, ანუ ეს არის, ხო, აი ეს კონკრეტულად ეს არის ჩემი მსახურება, ანუ მე რასაც სადაც ვიპოვე ჩემი თავი და რასაც მე ვაკეთებ და როგორც ვატარებ იმ ჩემი მასწავლებლების ზეგავლენას, რაც მათგან მე მივიღე, როგორ ეს ჩამომაქვს უკვე მასალაში და როგორც ვთქვით, რომ ანუ სხვებს გადავწერ. ხო, ეს მეთოდი არის, როდეს, ხო, კიდე არის შესაძლებელი ისე, რომ ეს ხო თქვი რომ ჩაწერაზე ვთქვათ, ხო, ან გამოგვიძებებს აკეთებ და იწერ სიზმარს და თან პრაქტიკასთან ერთად ნახავ რომ თანდათან სუფთავდება სიზმრები და არ არის სიზმარი მხოლოდ რაღაც ასტრალური დონის ეს კომპლექსების და დათგუნული ემოციების და რაღაცების სფერო და უფრო ღრმად მიდის ვიდრე ეს არქეტიპული და თუნდაც იუნგის ეკონომის სიზმრის ფსიქოლოგია სადან ჩავიდა სიზმრების ინტერპრეტაციაში იმაზე ღრმადაც მიდის სიზმრები რეალურად. ანუ სიზმრები ყველაზე კარგი დეფინიცია რაც შემიძლია თქვა ეს არის კოსმიური ინტერნეტი. და ძალიან ბევრი შესაძლებლობა აქვს სიზმართლის პრაქტიკას. და ანუ ისტორიის მანძილზეც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ბევრ ადამიანს მიუღია ინფორმაცია სიზმრისგან, რომელიც შედეგ მეცნიერებაში და ანუ მეცნიერებაში დანერგილა, ესე ვთქვა. ხო, კიდე რაც არის, ხო, კიდევ არის ის, რომ შეიძლება მასწავლებლებთან კონტაქტი კონდეს ისე, რომ სიზმართლესაც არ აკეთებდე. ოღონდ აუცილებელი პირობა არის ის, რომ დიაფრაგმის ზედაცენტრები იყოს აქტიური. მაშინ, ან სიყვარულის პრაქტიკან სხვა რაღაცით, მაშინ უკვე ინტუიციურ დონეზე მოდის ინფორმაცია. ანუ მაშინ აი მე მინახია რუკის გაკეთების დროს ჩემთან მოსულა ადამიანები და ხო, ყველაფერი ხო ასტროლოგიაში მუშავდება დაბალ და მაღალ განვითარებით რამდენიმე დონეზე, ნებისმიერი ასპექტი, ნებისმიერი პლანეტა, ნებისმიერი გამოვლინება და მე მინახი ადამიანი, რომ უკვე საერთოდ არც მასწავლებლებზე იცის არაფერი, არც სიყვარულის პრაქტიკაზეც კი არ იცის არაფერი, ანუ ბუნებრივად მან საკუთარი მუშაობით საკუთარი მიგნებებით, ესე ვთქვათ, საკუთარი რუკა დაამუშავა მაღალ განვითარებაში. აი მე რასაც ვეუბნები, რომ აი ეს აი აქ ჯობია, რომ ესე გააკეთო, ან ესე გამოიძა, ეს ასპექტი ესე დაამუშავა და რაღაც, ხო? მე ვხედავ, რომ ადამიანი ან თვითონ უკვე ბუნებრივად ამას მეუბნება, რომ მე ეს უკვე გავაკეთე რა, მე ეს აი შე რასაც მეუბნები, ეს ჩემი ძველი გამოვლინება, ძველი. ეხა ეს მე ეს დავამუშავე უკვე რა. და ეს ახლომე საოცრება რა, რომ აი სიყვარული ზუსტად რეალურად ამას აკეთებს, რომ და ეს დიაფრაგმის მაღალი ცენტრების აქტიურება მაგას აკეთებს, რომ მე საერთოდ ასტროლოგია აღარც გჭირდება, ანუ შენ შეგიძლია შენ სულთან რეზონანსში რომ მოდიხარ, ბუნებრივად ცხოვრობ სულის იმპულსებით და ბუნებრივად ატარებ შენ თავში იერარქიულ ვიბრაციებს, მასწავლებლების ვიბრაციებს, მაღალი სულიერი დონის განდობილების ვიბრაციებს, ასე შემდეგ, ხო? აი სინდისი რო გვესმის, ხო, რაღაც სინდისის ხმა. ესეც არის ჩვენი რეალურად ამას კიდევ ხმა ხსნა, მოკლედ რო გითხრათ, ეს არის სინდისის ხმა რა არის, ხო? ჩვენში ფუნქციონირებს თელი სამყარო, ხო? რამდენის გვესმის. რამდენი სულიერი არსებ, რამდენი ჩვენი პარალელური რეინკარნაცია, პარალელური ცხოვრების მეს ხმა გვესმის, რამდენი სულიერები არიან ისინი, რამდენი ჩვენი ფარველი ანგელოზის ხმა გვესმის, რამდენი მასწავლებლის ხმა გვესმის, ხო? ეს ხმები ყველაფერი ჩვენში შემოდის და ჩვენ ეს ხმები ჩვენში ცოცხლდება და ჩვენ მეგვითითებენ ჩვენ ეს კოლექტიური ხმაა, რომ იგივე კოლექტიური ჩვენ. ეხლა შენ ამას არასწორად აკეთებ, ეხლა შენ რაღაცას აი ხა ეს არ გააკეთო
და ეს ხმა, ეს ინდისის ხმა შენში ცოცხლდება და ეს მიგანიშნებს რაღაცაზე და შენ თუ ამ ხმას უგულელყოფ ხო, აი ამ ხმას ჩაახშობ ხო, აი ამ შენ პარალელურ ცხოვრებებთან, შენ წინა რეინკარნაციებთან, შენ ეს ყველაფერი ეხა მთლიანად ფუნქციონირებს, ეს არ არის რომ საფოთ გაჩერდა. აი მასშტაბლებთან ეს რთულია ასახსნელად ეხლა მით უმეტეს ამ ვიდეოში სქემების და კულტურის სქემების გარეშე, მაგრამ როდესაც ყურს უგდებ ამ ხმას, შემდეგ ექცევი სულის ზეგანის ქვეშ, ესე თქვა, ჩენი სულის კონტაქტი იზრდება და ინტუიციურად სწორ გადაწყვეტილებებს იღებ. და თვითონ ჩვენ თავში მუდმივად მიმდინარეობს გარკვეული შინაგანი დიალოგი. შენ პრობლემებზე როდესაც ვისაუბრებ, მე უფრო ნათელი გახდება, რომ როგორ ხდება რამდენად ჩვენი ეს ფიქრე, მენტალური პროცესი, რომელიც მიდის, არ არის მხოლოდ ჩვენი ფიქრები. და იმიტომ, რომ დიაფრაგმის ქვედა ცენტრები აქტიურია, ჩვენ თავის ცენტრი არის საკმაოდ სუსტი და სხვადასხვა ზეგავლენები, ნაკადები შემოდიან ჩვენ მენტალურ პროცესში და რაღაცა ფიქრები გონია ჩვენი, როდესაც ეს ფიქრები ჩვენი არ არის. ამაზე მე ვისაუბრებ, ანუ და ესევე ხდება, როდესაც დიაფრაგმის ცენტრები მაღლაა, ხო? ანუ როგორ ხდება? შენ უკვე დაბალ ვიბრაციულ სიხშირეებს კი არ ატარებ შენ მენტალურ პროცესებში. უკვე შენ როდესაც ექცევი მაღალ ვიბრაციულ ზეგავლენებში, ესე ვთქვათ, ხო? შენი ფარველი ანგელოზის, შენი მასწავლებლის სხვადასხვა ჩვენი წინაპრების, რომელიც გფარველობენ, ხო? იმათ ნაკადები, ისინი იმათი ხმა ისმის, როგორც ჩვენი შინაგანი დიალოგი. და ესენი არის უკვე დახმარება, ესე ვთქვათ რა. აი უცბად გადაწყვეტას რო იპოვი, ვთქვათ რაღაცას რა. აი ცოტ რაღაც აინთება და რომ მიხვდები, რომ აი ხო, ესე უნდა გამეკეთებინა და როგორ ვერ ხვდებოდი. აი ეს ესეთი პროცესი არის, ან რაღაცადაც მიდიხარ და უცბად გაჩერდები და მე სხვა განწახო რაღაცას იგრძნობ, ხო? ან შენ კონკრეტულად ის დონე არ, ეს ის დონე შეიძლება არა გაქრო, გამოარჩიო ახლა ვისი ხმა გესმის. ესეც შეიძლება რომ გამოარჩიო, მაგრამ ინტუიციურ დონეზე, ანუ რახან დიაფრაგმის ზედა ცენტრები აქტიურია და ესე ვთქვათ სიყვარულის გონარევი ბუნებრივია ადამიანისთვის და თავზე საკუთარ თავზე მუშაობს, ხო? ანუ ეს პროცესი მასში მიდის და ეს აფიქსირებს რა ამას, რომ აი რაღაცა, როდესაც სიყვარულის პრაქტიკა დაიწყო ან სულიერ ცხოვრება დაიწყო, ესე ვთქვათ, რაღაცები დაალაგდა მიცხოვრებაში და რაღაცები განათდა მიცხოვრებაში და ისეთი ხალხი გამოჩნდა, რომელიც აქამდე არ ჩანდა და ასე შემდეგ. ხო, იმიტომ რომ ანუ ადამიანი, აი კონსულტაციების დროსაც ამას მაგალითი მოყავს ხოლმე, რომ ადამიანი, როდესაც აი წარმოიდგინეთ, რაღაც კომპიუტერულ თამაშს თამაშობს და სული არის ის, რომელიც თამაშობს, თამაშის პერსონაჟი, თამაში დარბის, ესე ვთქვათ რა. და შენ მე მთლიანად იდენტიფიცირებული ამ დაბალ პერსონაჟთან, ხო, და დავიწყებული ყავს, რომ შენ კიდე სული გაკონტროლებს, ესე ვთქვათ, ხო? პატარა ცნობიერება გაქვს და რაღაცებს წვითავ, ესე ვთქვათ, დამოგიდა, აი ეს დაშვება აქვს შენ მაღალმეს, რომ რაღაცა პატარა ცნობიერება კონდეს და რაღაცებს წვითავდე თამაში, რომ იქ იცახავთ, აქ იცახავთ რაღაცა და რეალურად კიდე გაქვს მისია სულისგან რაღაცა, აი ესეც ჩანს ასტროლოგიაში, რაღაც კარმული მისია გაქვს, ხო? გადასაწყვეტი, მაგრამ შენი ვიწრო ცირე ცნობიერებით არ გაინტერესებს ხარ ეს სულის იმპულსი, რომ აი შენ რაღაც ეს მისია შეასრულო და შენ რაღაც მიდიხარ ხან იქით, ხან აქეთ რაღაც სხვა რაღაცებს აკეთებ და აი კარმულ წლებში ხდება ხოლმე ეს, რომ არის სული მინიშნებების გიგზავნის, რომ აი ხარ რაღაც არასწორად აკეთებ რა, იმიტომ რომ სულს მეფი რუკა აქვს, დიდი რუკა შეუძლია გაშალოს თამაში და უფრო ნათლად შეიძლება დაინახოს საიდან რა ხდება, ვინსად გადაგეღობება, სად რა დაბრკოლება შეგხვდება და ასე შემდეგ რა. შენ რუკა არა გაქვს, შენ უბრალოდ დადიხარ და იმ სივრცეს ხედავ, რასაც ხედავ და რაღაცებს ან რამდესაც დაალაგებ, რომ ნუ რაღაცებს თვლი შენ თვითონ, რომ აი ეს ხორჯობია და რაღაცა და სულ ამ მენტალურ პროცესში ხარ და ეს შინაგანი დიალოგიც ესაა, რომ მუდმივი გათვლები, მუდმივი ინტერპრეტაცია, მუდმივი შიშიც, რომ აი რაღაც ვიღაც არ გამოხდეს და რაღაცა და სულს ეს შიშები არ აქვს, სული იხედება ზევიდან. მეფი ან რუკა აქვს, ესე ვთქვათ რა, და იცის, რომ სად წაგიყვანოს, ანუ
რომ მინიმალური წინააღმდეგობის გზით გატაროს. Და ის კარმული მისი არა შესასრულებელია გამოცანა. Ხო, ის შეასრულდა. ეს სული რო ვიძახი შენი მაღალი მე ის იგივე შენახარ. Და როდესაც თავიდან ანტაგონისტურია თავიდანაა თითქოს ის რაღაც თითქოს მას რაღაც მატერიას გინგრევს ან ყევები შემოაგ და რაღაც არ გაცდის ბედნიერებას შენ ვიწრო გაგებით და ესე და მე რეალურად ვხვდები რომ ეს რეალური ბედნიერება რომელსაც ეძებდი ნარკოტიკებში იქნება შეყვარებულში იქნება თუ რა ვიცი სადაც გინდა ნებისმიერ სფეროში სადაც არ უნდა იყოს ის რეალური ბედნიერება არის აი სულთან კავშირი და სულის ჟუკის ქვეშ ყოფნა დაკმაყოფილება მოაქვს მხოლოდ ღვთიურს დანარჩენი ყველაფერი არის იმიტაცია მხოლოდ რა ამ ყველაფრის და მე ის სულის შემოტანილი ეს სინათლე არაფერს პირიქით უფრო ფერებს ძენს და უფრო აჯერებს იმიტომ რომ შენი აღქმელობა იზრდება და მე ვხვდები რომ რაღაც ფოთოლს რო უყურებ ის ფოთოლი ისეთ ფერები ყოფილა იმ ერთი მწვანის გარდა 1000 მწვანე არსებულა თურმე ვიქ და ვერ ამჩნევდი ან ადამიანში ადამიანები შეიძლება აღფრთოვანებული იყო რა უბრალოდ არის რაღაც ურთიერთობები შეიძლება იმ ხელ სილამაზეს ხედავდე ადამიანში და იმ ხელ სინათლეს და ისეთ რაღაცებს რომ მასთან ყოფნით უბრალოდ მასთან ახლოს ყოფნით აღფრთოვანებული იყო და ეს საკმარისი იყოს რომ ბედნიერი იყო და დაკმაყოფილებული იყო და არ ახარ ჩაბღაუჭებებზე და დათრევებზე და რაღაცა იმ ექსპლუატაციაზე და ესე მოხდება ამ პლანეტის გადაწყობა და ესე მოხდება ამ პლანეტის გადაკეთება. სხვანაირად ვერ მოხდება. ანუ რა ეხლა თუმეტეს ეს პროცესია, რომ გლობალური გამოგვიძების პროცესი მიდის და ადამიანები უფრო და უფრო, იმიტომ რომ მერწყულის ეპოქა თუმეტეს ასტროლოგია და ურანი ასტროლოგიას მართავს მერწყულის მართველი პლანეტა და ურანის ეს რო იზრდება მერწყულის იმპულსები შესაბამისად, ანუ ასტროლოგიით დაინტერესება უფრო ხდება, ასტროლოგიით რო დაინტერესდები უკვე აი რა რეინკარნაციაში გააქვს რაღაცა სულის მოქმედების კანონები, ესე თქვა და ამას რო იმეცნებ, გეხმარება სული რევოლუციაში და ეს სულ უფრო და პოპულარული ხდება, გამოგვიძებებს უწყობს ხელს, ანუ კოლექტიურ გამოგვიძებებს, ესე თქვა და ეს პროექტიც შენთანაც ამის ერთ-ერთი ნაწილია. და ჩემი მისიაც, რაც მაქვს მე მასწავლებლებისგან, რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება აგრესიაც გამოიწვიოს, იმიტომ რომ ნუ გასაგებია როგორ ქვეყანაში ცხოვრობთ, შეიძლება სულიერების გამო და ქრისტეს სახელით მეორე ადამიანს შეიძლება შეაგინო, შეიძლება რაღაცა თითქოს რაღაცას იცავ, რა ღმერთს იცავ, ანუ სიყვარულის დაცვის სახელით შეიძლება სხვა ადამიანს დაუშავო რაღაც. ა თუმცა ხო ან როდესაც შენ იცი რასაც აკეთებ და მისიას როცა ასრულებ და შენ მაშინ ანუ სიკვდილის გიყირს რეალურად და ეგ არ აქვს მაგას ახლა მნიშვნელობა მაგრამ ზოგადად ეს არის რომ ანუ სხვა ადამიანებს რომ შენ და ადამიანი როდესაც არის კეთილგანწყობილი და ცდილობს რომ შეიძლება რაღაც ახალი დაგანახოს და იმისადმი გააქვს აგრესია უბრალოდ იმიტომ რომ რაღაც ახალი არის და დაშვებაც არა გაქვს ამის რეალურად ვინ ზარალდება, შენ თვითონ ზარალდები, იმიტომ რომ ის გამტარი არის. რაც უფრო გამტარი ხარ, სიყვარული მეტი გაქვს, გამტარობა მეტი გაქვს, მით უფრო ნაკლებად გეხება აბსოლუტურად ყველაფერი. და ჩვენი ამ სიყვარული ზუსტად მაგას გაძლევს, რომ ზე გამტარი ხდები და როდესაც სიყვარული იმატებს, ზუსტად მაშინ ხდება მასწავლებლებთან კონტაქტიც და ინტუიციური თუ პირდაპირი კონტაქტებიც რა. ხო, კიდე იმის თქვა მინდოდა, რომ ანუ ეს ანუ მასწავლებლები ნატი პლანზე არ არიან, იმიტომ რომ რაღაც ვიღაცას თქვა ემალებიან, ესე თქვა, თან არ უნდათ რომ ინფორმაცია გავრცელდეს ან რაღაც ეს, იმიტომ რომ ჯერჯერობით იმდენად დედამიწაზე იმდენად მაინც გამჯდარია ეს დაყოფილი აზროვნება, ხო, რომ აი მე ამას ვეკუთვნი და ის მეორე კუთვნილება რაღაც რელიგიური იქნება თუ ქვეყნის თუ რაღაცა არის ჩემი მტერი რა, თითქოს ერთგანაა სადღაც ჭეშმარიტება და ის სხვაგან ის ჭეშმარიტება არა და ეს რაღაც მერის ჭეშმარიტება სისხლით უნდა დაიცვა რა. ხო და ის მასწავლებელი რა ხან ყველა რელიგიურ კონფესიურ მიმდინარეობას აერთიანებენ და ხო ანუ
შენ შესაბამისად დედამიწაზეც საჭიროა რაღაც დონის ერთიანობის განცდა, რაღაც დონეზე აი ეს მტრული განწყობების დაძლევა, რომ შემდეგ მათი ზეგავლენა უფრო ნათელი იყოს და უფრო თვალსაჩინო იყოს, ესე თქვა, დედამიწაზე. და მანამდე აი ხდება ესე ერთეულები, ანუ უფრო მცირე ხალხის კონტაქტი, ესე თქვა, რა, პირადი კარმა, რომელსაც ხელს უწყობს და აი ესეთი პრაქტიკის შედეგად, როდესაც ანუ სიზმართლობით ერთ-ერთი პრაქტიკით შეგვიძლია რომ აი ამ მათ შეეხო. ეხლა მინდა ვისაუბრო იმაზე, აი რამდენად არის კიდე ესეთ კითხვა გამიგია, რომ აი რა იცი, რომ კარგი მასწავლებლები არიან თუ რა, რა იცი ვინ გამოდის კონტაქტზე და რაღაც საფრთხე ხო არ არის და ასე შემდეგ. ანუ ამაზე რის თქმა შემიძლია ეს არის, რომ ანუ ყოველთვის, ანუ ისოს გამონათქვამი როგორც ანუ ხენა ყოფით შეიცნობა, ანუ უნდა ნახოთ რას გასწავლიან. სულ ყველაფერსო თავი დავანებოთ, ხო? პირველ რიგში, ანუ როცა პირადი გამოცდილება გაქვს ამის ეგეთ კითხვას არ დასვევთ, ანუ როცა ენერგეტიკულ კავშირში შედიხართ მასთან, მასწავლებელთან, ან რაღაც ეგეც ხედავთ, ანუ ეგ კითხვა გამორიცხულია იმ წუთშივე, იმიტომ რომ ეს ვიბრაციებს ნოთ, როგორი ვიბრაციებია, ეს არ არის მხოლოდ ჩემი რა თეორიული მენტალური ლაპარაკი, ან პირადი გამოცდილება სხვა რაღაც არის. და ასევე ანუ როცა სიყვარულზე არის სწავლება, არის სიყვარული არის სხვა ადამიანში, რომ შენ თავს ხედავ და იმის ტკივილი, რომ შენი ტკივილია და ძირითადად ყველაფერი ანუ ოკულტური საფუძველის და რაღაცაც ოკულტური ცოდნას და ყველაფერი დაფუძნებულია ამ სიყვარულზე. ანუ თუ სიყვარული არ გეზრდება, იქ ოკულტურის ცოდნის ის ნაწილი არ მოდის, რაც შეიძლება ვერ აიტანო და ვერ დაიტიო, ესე ვთქვათ რა, რამაც შეიძლება გაგჭიდოს. ხო, და ამიტომ პირველ რიგში, ანუ პირველი განდობა ზუსტად ეგა, პირველი განდობა მასწავლებლების ის არის, რომ ეს განდობა რას ნიშნავს, ხო? ეს ტრეინინგს რო გადიხარ, ხშირად რო ურთიერთობ მასწავლებლებთან, შემდეგ ანუ შენი ენერგეტიკული პოტენციალი იზრდება, შემდეგ ტარდება მოკლედ რო თქვა რიტუალი, რომლის დროსაც შენ სხეულში ატარებ ძალიან დიდ ვოლტაჟს, ესე თქვა, და ის შედეგი რაც გაქვს, ის ფიქსირდება, ესე თქვა. და ეს პირველი განდობა ძირითადად არის ეთერული სხეულის ფლობა, ანუ ეთერული სხეული არის იგივე დისციპლინა, ესე თქვა, და იგივე ნება არ და დისციპლინა არის რა, ისევე იმორჩილებ შენ ფიზიკურ ეთერულ სხეულს, ისე რომ სხვა შენ ნების გარდა სხვა ზეგავლენები არ შემოდიან შენ გადაწყვეტილებებში. მეორე, ხო, ცნობიერად დატოვება სწავლობ ასევე სხეულის, და ეს ცნობიერად დატოვება სხეულის შეგიძლია თავისუფლად, ანუ ამას ფლობ სხეულის ცნობიერად დატოვებას. ეთერულ პლანზე ფუნქციონირებ ისე როგორც ფიზიკურ პლანზე. მეორე განდობა არის უკვე ემოციური სხეულის ფლობა და მეორე განდობა არის რეალურად ყველაზე რთული განდობა, იმიტომ რომ მეორე განდობის დროს ასტრალურ სხეულს იმორჩილებ ისევე როგორც ფიზიკურ სხეულს, და ასტრალური სხეული არის ყველაზე დიდი, ესე ვთქვათ, ყველაზე დიდი დაბრკოლება სულიერ გზაზე. აქ არის კარმა, აქ არის ყველანაირი ძირითადად ყველაზე მძიმე კარმა, ეს რაც გვაჯაჭვებს დედამიწას, ესე ვთქვათ, ეს მინჯაჭულობები, ეს ტკივილები, ეს განცდები, ეს ყველაფერი რაც გასაწმენდი არის, და ამაზე მეუფების მოპოვება არის ყველაზე რთული განდობა. ამის შემდეგ, ანუ სხვა დანარჩენი, ანუ მენტალური სხეულის ფლობა და ასე შემდეგ, უკვე ადვილი არის, რადგან ანუ მენტალური სხეული იმიტომ არის, იმიტომ არ გვემორჩილება, რომ ემოციები ერთვებიან მასში, როდესაც ასტრალური სხეული დაბინძურებულია და ასტრალურ სხეულს არის უკონტროლო, ჰიპერაქტიური, იჭრებიან მენტალურ სფეროში და შემდეგ ანუ ოპტიური გეომეტრიით ვერ ფუნქციონირებს მენტალი. და როცა ანუ თავარი ეს წყარო დაბინძურების რა რეინკარნაციიდან რეინკარნაციაში, ასტროლოგიაში რაც თვარე გამოხატავს, ხშირადაა ხოლმე თვარე მოხსენებული როგორც ბოროტი პლანეტა, ან გურჯიებსაც აქვს, რომ თვარე როგორც კაცობრიობის ერთ-ერთი მთავარი მტერი, ჩემი პირადი გამოცდილებითაც სიზმარი, რომელიც დავწერე სიზმართლით მიღებული ინფორმაცია და გავაზიარე ჩემ ჯგუფშიც არის ის,
თვარე ზე გარდაცვალების მერე ძირითადად თვარის სფეროში ხვდებიან სულები და იქ იტანჯებიან ამ ასტრალურ სხეულის იმ ტანჯვებში და იქით ვერ გადაადგილდებიან შემდეგ პლანეტებისკენ, რომ ის ემანაციებიც მიიღონ. Ну Сатурн транссатурианул планетებს არც გულისხმობ, იმიტომ რომ იქ ამ ყოველთვის ტრანსანტურიანული პლანეტები ურანი, ნეპტუნი და პლუტონი ყოველთვის ძიმედ გამოიხატება ხოლმე რუკებში ან რაღაც ანგრევს რაღაც მატერიალს ესე ვთქვა და სულის ინფორმაცია შემოყავს ისე რომ მატერიალური ინჯღრევა ესე ვთქვა რა ინგრევ. ხო და ეს განდობ მასწავლებლები ფუნქციონირებენ ესე რომ აი როდესაც თუ ხშირი ურთიერთობა გაქვს მათთან და ეს ტრენინგს გადიხარ, შენი ვოლტაჟი ნელ-ნელა იზრდება, იზრდება, იზრდება და შემდეგ განდობის დროს ეს ვოლტაჟი ერთ რაღაც ფიქსირდება, რომ ეს შემდეგ რეინკარნაციაში გარდაიცვალოს ადამიანი, შემდეგ რეინკარნაციაში იმ დონეს ძალიან ადვილად აღწევს, იმიტომ რომ ფიქსირებული შედეგი ქონდა. თელი ხო, ანუ კიდე მასწავლებელთან ურთიერთობისას და აი ამ პრაქტიკ სულიერი პრაქტიკებისას რაც მათგან იღებ, ანუ მასწავლებელს შეუძლიათ შენი პირადი, ანუ აქ თუ გურუსთან ან ვიღაცასთან ზოგადად ბევრი ხალხი მიდის და კონკრეტულად შენი დრო არ აქვს, რომ რაღაც შენ და არც ხედვა არ აქვს ბევრს, რომ კონკრეტულად შენ კარმას რაც ეხება ის რჩევა მოგწეს, შენი პირადი მასწავლებელი და ეს პირადი მასწავლებელი ყველას ყავს, ან პირადი მასწავლებელი შენი ხედავს შენ კონკრეტულ პირად კარმას და რჩევა, რომელიც მოდის შენთვის არის ძალიან გამოსადეგი და უზუსტესი, ესე ვთქვა. და ესეც შენ ევოლუციას აჩქარებს. ანუ მასწავლებლებთან ურთიერთობა არის ევოლუციის რეაქტორი, როგორც სიყვარულის პრაქტიკა. და რა ერთი ორად ჩქარდება შენი ევოლუცია. და ეს არის დაჩქარებული ევოლუციის გზა. ზოგადად, ანუ ჩემი მასწავლებელი ოლმე კი ძალიან ასკეტური ცხოვრებით ცხოვრობდა, როგორც ქალაქში იყო მონასტერი, ასე ვთქვათ. ნა მე არ ვიყავი მისი რაღაც კარგი მოსწავლეა რაღაც, ანუ მაგა გამოცდილებები რაღაცები მაინც მივიღეს. რა მე მასწავლებელთან ურთიერთობის შედეგია ის, რომ თუნდაც ასტროლოგიით ვარ დაკავებული და ჩემი კონკრეტული რაღაც თარმა ან სულის გზა ვიპოვე, რომ რა შემილია მსახურების სახით გავაკეთო ეს და ან ის ინფორმაცია რაც მივიღე მაქსიმალურად გავავრცელო ეს ვიდეოებიც ამ მისიას ემსახურა. ანუ ეს არნიშნავს რომ ყოველას რაღაც ასტროლოგია, რაღაც ეს რაღაც ფსიქოლოგია, რაღაც ეს სულიერი რაღაც ინფორმაციის გამავრცელებელი ეს თარმა ექნება, შეიძლება რაღაც მუსიკოსი იყოს და იქ გამოხატოს თავი, შეიძლება არქიტექტორი იყოს, არა ეგეთებიც აშრამში როგორც ჩემი მასწავლებლის განვიცი, ანუ ხვდებიან ვიბრაციული მიზიდულობით, ესე ვთქვათ, და იქ ამუშავებენ ისეთ სქემებს და ისეთ რაღაცებს, რომელიც აქ მერე ინოვატორული არის, ესე ვთქვათ, და კაცობრიობას წინ წევენ, კაცობრიობის ევოლუციას ახდენენ. ანუ იმ დავინჩიზე, ტესლაზე და ბევრ სხვაზე არ ვისაუბრებ, რომელსაც წვა მოქონდათ და იღებენ ინფორმაციას, ესე ვთქვათ, იერარქიისგან და შემდეგ გავრცელებდნენ კაცობრიობაში. კიდე ხო, ანუ რისი თქმაც მინდა ის არის, რომ აქ დედამიწაზე არის საკმაოდ რთული მდგომარეობა. ანუ როგორც ტანჯვის პლანეტა, ისე არის ცნობილი დედამიწა, იმიტომ რომ სულის მეხსიერება გვაქვს წაშლილი ფაქტიურად, ანუ რეინკარნაციიდან რეინკარნაციაში არ ვიცით ვინ ვართ, ან ჩვენი წარსული არ ვიცით, უბრალოდ ასეებს მარჩიელობთ და რაღაცებს ვაკავშირებთ ისე ძალიან ზედაპირულ დონეზე და ეს სულის მეხსიერება რო წაშლილი გვაქვს ვაფერხებს ჩვენ რეალური პოტენციალის გამოვლინებასთან და არ ვიცით რეალურად ვინ ვართ, ანუ ეს დავდივართ და ვიღაცები გვაჯერებენ რომ ის ახარ და ის ახარ, ასე ვთქვათ, რაღაც იალიებს გვაწებებენ და ჩვენ ვიჯერებთ რომ ეს და ესა ვარ და მე ესე ვცხოვრობ და თან ეს თვარე ერთვება, ან ჩვენ რუკაში ეს ასტრალური სხეული თვარით შევდივართ ურთიერთობაში ყველასთან, ან მთელი რუკის ამოცანაც ისაა რომ შენი მზე გამოანათოს იმ კონკრეტულ სახლში ნიშანში და ესე ვთქვათ სადაც არის და მზის ემანაციაზე გადავიდეთ და აქედან ამ პლანეტარული ევოლუციის დაძლევაც ხდება მზის სხეულით, ანუ
ზის ემანაციებით, გაჯერებით, ფიზიკური სხეულის, იგივე სიყვარულით გაჯერებით და ეს სიყვარული დამხმარე ამ ყველაფერში, რა თქმა უნდა, სხვა სულიერი პრაქტიკები და თუ ანუ სინათლის სხეული, აი მასწავლებლები მას ეძახიან სინათლის სხეულის მოპოვებას, ანუ იესოს ფერიცვალების დროს, ანუ მოხდა ზუსტად, რომ აი ფერიცვალების დროს ეს მისტერია, როდესაც იესო გადავიდა ფიზიკური გამოვლინებიდან სინათლის სხეულში. ეს სინათლის სხეული შეუძლია ნებისმიერ დიაპაზონში გამოვლინდეს და როგორც წინა ვიდეოში ვილაპარაკე, ანუ შეიძლება გადავიდეს ველის მდგომარეობაში და შეიძლება გამოვლინდეს, ასე ვთქვათ, რა, ველის და წერტილის მდგომარეობაში ორივე დაიდიოს. ანუ მასწავლებლებიც, ასე ვთქვათ, გადიან გარკვეული ევოლუციას, ეს არ არის რომ სადღაც დასრულებული პროცესი და როგორც აი აღმოსავლეთში უყვართ ხოლმე საბოლოოდ გასხივოსნებული და რაღაცე, რაც რეალურად არ არსებობს, არანაირი საბოლოო გასხივოსნება. Და ეს ევოლუცია, სამყაროს სპირალისებრული ევოლუცია მუდმივად მიმდინარეობს და ეს შენ ამოცანაც ესაა, რომ ანუ შენ ნაბიჯზე ვერ გადახვალ, მასწავლებელთანაც ეგრე არის, მათ შემდეგ ევოლუციურად სხვა ნაბიჯზე ვერ გადავალ, თუ თავის ადგილას ვიღაც არ დატოვეს, ესე ვთქვა. და ჩვენ შემთხვევაშიც ესე არის რა, ეს ადამიანები, რომელიც სულიერ დიდი გამოცდილებები აქვთ, ან ხო, ან რატო არის, რომ ან ადამიანების ნაწილი ამ სულიერებით ეს თემებით ინტერესდება, პრაქტიკებით, რაღაცებით, მთელი ცხოვრებას უძღვნის და ზოგი საერთოდ არ ინტერესდება, ხო? იმიტომ რომ ანუ არის უფრო გამოცდილი სულები, ასე ვთქვათ, მატერიაში ჩამოსვლის და კონკრეტულად ამ პლანეტაზე ყოფნის და არის ნაკლებად, ხო? რაც უფრო მეტად გამოცდილია სული, ცნობიერების ანუ ენერგეტიკული სხეულები რეინკარნაციიდან რეინკარნაციაში უფრო დახვეწილი აქვს და ცნობიერება, ცნობის უნარი, ანუ უფრო მეტი აქვს და შესაძლოა, მაგრამ ის რომ ისინიც თქვა ამოწონონ, ესე თქვა, დედამიწის განვითარება და გადავიდნენ შემდეგ დონეზე, ამას ვერ გააკეთებენ, თუ მის ქვემოთ ვინც არიან, იმათ არ მიაწოდებენ რაღაც ამ სახურებაში არ იქნებიან და არ დაეხმარებიან მათ ცნობიერების ამაღლებას ნებისმიერი ფორმით, როგორ გამოხატულებაშიც არ უნდა იყოს. ასევე არის მასწავლებლებთანაც შემდეგ სტატუსზე, ასე ვთქვათ, ვერ გადავლენ, ან შემდეგ ცნობიერების გაფართოება შემდეგ დონეზე ვერ მოხდება, თუ მათ ადგილას ვინმეს არ დატოვებენ. და ზოგადად აი ეს დედამიწაზე ესეთი რთული სიტუაცია, რასაც თავისი მიზეზები აქვს, ალბათ მე ვისაუბრებ, ან მე რა ინფორმაციაც მაქვს გაგიზიარებთ, არის დამოკიდებული იმაზე, რომ აქ ამჟამად ბუნებრივი ევოლუციით ეხა ჩვენი სხეულები არის ეხლა ამ დონეზე და ეს ყველაფერი ძალიან ბუნებრივია და ნელ-ნელა ვითარდებით და მე ყველაფერი კარგად იქნება. ეს რაც ხდება ბუნებრივი არა, ეს ცნობიერი ჩარევა არის, რომ დედამიწის მოსახლეობას იყენებენ როგორც ბატარიებს, ესე ვთქვა, და როგორც ცხოველებს ვქცევით, ისე გვექცევიან ჩვენც, ესე ვთქვა, რა. მსგავსი მსგავსი ზიდავს, ან ჩვენზე დიდი მტაცებლებიც არიან სამყაროში, რომელსაც შეუძლიათ რომ გამოიყენონ უფრო დახვეწილი ფორმით ეს რასა, ესე ვთქვათ, კაცობრიობის. და ანუ მასწავლებლებიც ბევრი ანუ არ არიან, ძირითადად ისე არის, რომ დედამიწა როგორც ჩვენ გონია არ არის რაღაცა პლანეტა, სადღაც ამ მთელი სამყაროს ცენტრში და რაღაც არის ერთ-ერთი გალაქტიკის პერიფერიაზე მდებარე ერთი პლანეტა, რომელიც ანუ არ არის რაღაც ძალიან განსაკუთრებული, ესე ვთქვათ. და ძირითადად ჩვენ დამხმარები არიან ისინი, რომელიც აქედან ამაღლდნენ თავისივე ძალისხმევით და ანუ ისინი მეც თავიდან აი მოვეუბნებოდი, რომ აი რატო არ გვეხმარებიან და რეალურად როგორც მე ოლმეკისგან გავიგე, ისინი კიდე ჩვენი მეძე არიან, ჩვენ ყველასი მეძე არიან, რომ ჩვენ თვითონ გავაკეთებთ რაღაცებს, რომ ისაა დახმარება უბრალოდ, თუ ღია ხარ მოდის დახმარება, მაგრამ შენ მაგივრად აქ ვერავინ ვერ გააკეთებს ამ ცნობიერების ევოლუციას და ამის გადაკეთებას. მით უმეტეს რომ ზეგავლენები რომ ესე არ იყოს და ეს კონტროლირებადი იყოს, რომ დაიჭირონ აი ამ სამსარას ცნობიერებაში, მუდმივ წრებრუნვაში. ეს მუდმივი წრებრუნვა არ არის რეინკარნაციიდან რეინკარნაციაში გადაადგილება. მუდმივი წრებრუნვა არის აი მეგობრებს ხვდები და
წლების განმავლობაში და იგივე თემაზე რო საუბრობენ, წლების განმავლობაში რო შენს ერთნაირი პასუხები გაქვს ერთნაირ კითხვებზე, ერთნაირ გამაღიზიანებლებზე, ერთნაირ რეაქციებს იძლევი და ასე შემდეგ რა. აი ეს არის სამსარა, მუდმივი სამსარა. ამა ზოგი ამჩნევს, ზოგი ვერ ამჩნევს და ვინც ამჩნევს ხო ამ სამსაროს ხვდება რომ აი ეს არა, ეს ჩაკეტილი წრე, მოჯადუებული წრე, სადაც ტრიალებს და სადაც აი ეს ბერდები და მე კუტები ესე თქვა და ეს მეორდება და მეორდება და მეორდება და ხო, აი ამის გარკვეულ პირველი სამსარა რეინკარნაცია პლანეტარული ევოლუციისგან გასვლა და რაღაცაზე არ ასაუბრე. პირველი სამსარები ან უნდა ვიპოვოთ ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში და სტალკინგის ხელოვნება, რომ შენ თავის კვალში გეხარ, უბრალოდ ამაში გეხმარება, რომ ანუ სად დაყალბებ, ანუ სად ეკცევი გივში, ესე ვთქვათ რა, და სად ამეორებ შენ თავს მუდმივად და სად ახარ გაჭედილი. აი ეს ყველაფერი რაზეც ვილაპარაკე, ამაზე კიდე შეიძლება საუბარი, უბრალოდ რა არის ახლა მთავარი. ეს არ არის რომ რაღაცა აუცილებელია რომ ყველამ სიზმართლე ააკეთოს ან რაღაცა პრაქტიკებს ესე რაღაც ასკეტურად, ანუ ესე არ არის რა. უბრალოდ ესეთი რაღაცაც არსებობს. მე შევხები ვარ ამას, მე ვაზიარებ ჩემ პირად გამოცდილებას. ჩემ მეგობრები ჩეხებიან, რომელს ამას აპრაქტიკებდნენ, ესე ვთქვათ, და რომ არსებობს აშრამები ნატი პლანზე, რომ შეიძლება კომუნიკაცია ჩვენზე განვითარებულ არსებებთან, რომელიც დაინტერესებული არიან ჩვენ სულიერ ევოლუციაში, ამის პირადი გამოცდილებაც აქვს. ვაცავთ. მას შემდეგ რაც მე ეს ვიდეოების ჩვენის ვიდეოების კეთება დავიწყეთ, ანუ გამოჩნდნენ ადამიანები, რომელიც საერთოდ ჩეხება არ მქონია, მაგრამ მათაც ჰქონდა მსგავსი გამოცდილებები. უბრალოდ ადამიანებს ზოგს ცხენია, ზოგს ან რას როგორ მიიღებს სოციუმი და ასე შემდეგ, სხვებზე სხვის აზრზე ისეთ მეტად დამოკიდებულები არიან და შესაბამისად ამაზე არ საუბრობენ. ხო, ანუ ისეთი საბეჭდილება რო არ დაჩეს, რომ აუცილებლად ვიღაც რა თავგადაკლული პრაქტიკოსი უნდა იყოს, რომ ამ ყველაფერს მიაღწიოს, თავ ბოლოს მინდა ამით დავასრულო, რომ მთელი ამოცანა მასწავლებლების და ის იმპულსი რაც მოდის ეს არის, რომ სულთან კავშირი დამყარდეს. სულთან კავშირის დამყარება ყველაზე ეფექტური გზა არის ემპათიის, ანუ სიყვარულის ზრდა. на трансцендентал курсобазе ვიძახი მე ოლმეკთან ყოფნის დროზე და მეთოდები არის სხვადასხვა, არა მარტო ყოველთვის სიყვარულის პრაქტიკა. მე აი ჩემ პირადი გამოცდილებით ვიტყვი, რომ მას შემდეგ რაც დავიღე ტრანსცენდენტული მედიტაცია, ეს პრაქტიკა რეგულარულად, მას შემდეგ ჩემი და ეს სტრესები ამ გამოვიდა მე პირადად ჩემი კონფიგურაციიდან გამომდინარე. ალბათ იმდენი კონტაქტი მასწავლებლებთან და ისეთი გამოცდილებები არ მქონია, რაც ეს წლების განმავლობაში ოლმეკთან ურთიერთობისას რა. ამიტომ მე ვერ ვიტყვი, რომ რაღაცა მხოლოდ ერთი პრაქტიკა ან რაღაც. მე ეს გამომადგა, შეიძლება თქვენ რაღაცა სხვა გზა იპოვოთ. მე უბრალოდ მოგაწოდეთ ინფორმაცია, რომ ესეთი ფენომენიც არსებობს და გადამოწმებადია, რაც მთავარია. ანუ ეს არის გადამოწმებადი პრაქტიკა. გადამოწმებადი გამოცდილება. ხო. დღეს ალბათ ამით ჯობია რომ დავასრულოთ და შემდეგ კიდევ ვისაუბრებ გავშლი მასალების შესახებ და მათ ან მათგან მოსული ცოდნა ყოველთვის განსხვავებულია მიწიერ წიგნებიდან მოსულ ცოდნისგან. ანუ ისინი როგორ ტერმინოლოგიითაც საუბრობენ და როგორც გიხსნიან რაღაცას, რა თუნდაც სიტყვებსაც როგორც ალაგებენ, თქვა კომუნიკაციის დროს, ხო, აბსოლუტურად განსხვავდება ამ ჩვეულებრივ მიწიერი ურთიერთობისგან. აი იგრძნობა ვიბრაცია, რომ რაღაცა მიღმიერია და ცოდნაზეც იგრძნობა, რომ მიღმიერია. ამიტომ ის რა დონეზეც მე ვარ, რა ცოდნაც მაქვს, შევეცდები რომ შემდეგ ვიდეოებშიც გაგიზიაროთ. მადლობა.